გამარჯობა ძვირფასო მაყურებლებო. დღეს ჩვენ ვიყოფებით სტუმრად კომპანია Fruit Logistica, კომპანიის დამფუძნებელთან და აღმასრულებელ დირექტორთან, ქალბატონ ნინო კაპანაძესთან. მოგესალმებით. ეს კომპანია უკვე არსებობს მესამე წელი და ახორციელებს მიწოდება სოფლის პროდუქტების, ანუ ხილი ბოსნეულის ჩვენ ქსელებში. Ჩვენ უკვე კაი ხანია ვაწარმოებთ მოლაპარაკებას ქალბატონ ნინოსთან და დღეს ზეპირად უკვე მივედით იმ დასკვნამდე, რომ ჩვენ ვაფორმებთ მემორანდუმს და მომავალში ჩვენ მაგას გავაფორმებთ და ეს ყველაფერს გაჩვენებთ. Მაგრამ არსი ამ მემორანდუმის არის ის, რომ გავარკვიოთ სიტუაციაში რა ხდება ჩვენ ბაზარზე. Რა გვაქვს, რა გზები ჩვენ უნდა გავიაროთ, რომ აღმოფხვრათ ის პრობლემები, რომლებიც ჯერჯერობით ჩვენ ვხედავთ და რაზეც ჩვენ დღეს ვისაუბრებთ, ძალიან მოკლედ. Მაგრამ მე უკვე მომავალში უფრო და უფრო სიღრმეში შევა დეტალებში, როგორ რანაირად უნდა გავაკეთოთ, იმიტომ რომ თუ ჩვენ დღეს არ გავაკეთოთ, ფაქტობრივად ჩვენ ჩავბარდებით იმ ქვეყნებში, ვინც ჩვენი ახლო ან შორი მეზობლები არიან და ფაქტობრივად ჩვენ ეხლა მივირთმევთ ძირითადად უცხო პროდუქტს, რომელიც არის იმპორტირებული საქართველოში სამწუხაროდ. ქალბატონ ნინო, პირველ რიგში აი ძალიან მოკლედ თქვენ რომ აღწეროთ ის სიტუაცია, რაც არის ეხლა თქვენ შორის, თქვენ როგორც ხიდი ძანდებით ჩემს შორის და ფერმერების შორის, ანუ თქვენ ყიდულ პროდუქტს შეაქვთ ქსელებში და უფრო კარგად ხართ ჩახედული ამ პროცესში. რა ხდება? Ну, პრობლემები ძალიან ბევრია სხვადასხვა მიმართულებით, მაგრამ მე ჩემი კომპანიის მთავარი მიზანია, რომ დავეხმაროთ ფერმერებს, რაც შეიძლება მეტი ნდობა გაუჩნდეთ კომპანიებისადმი და საერთოდ დავაორგანიზოთ აი ეს ხილბოსტანის მიწოდება ჩვენს ქვეყანაში, რადგან ერთ-ერთი ურთულესი პროდუქცია, ყველაზე მეტად საჭირო პროდუქცია და მე ვთვლი ჩვენი ქვეყნისთვის ერთ-ერთი პრიორიტეტული არის სოფლის მეურნეობა. აქედან გამომდინარე პრობლემები ძალიან ბევრია. Ну, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან სტანდარტი არა გვაქვს. Ra standardit როგორ უნდა იმჟელო ფასის წარმოება. Აი როგორ არის ეს ახლა ფასის წარმოება? ეს ძალიან ყოველდღიურ რეჟიმში არის ფასის წარმოება. შეიძლება ყოველდღიურად ფასი შეიცვალოს დეფიციტიდან გამომდინარე, ჭარბმოყვანის პროდუქციის მოყვანიდან გამომდინარე, მაგრამ ფასი რეგულირდება მხოლოდ ვიზუალური პარამეტრებით. აი მხოლოდ მისი ნაკლი და უნაკლობა შეფასებული არის ვიზუალურად. ანუ როგორც ესეთი სტანდარტი ამ ეტაპზე დანერგილი, ნუ არ არის, რომ უთხრათ, რომ ეს არის უმაღლესი ხარისხი, ეს არის პირველი ხარისხი, მეორე ხარისხი, მხოლოდ ვიზუალზე გვაქვს ამ ეტაპზე აქცენტი გაკეთებული. კიდევ ის არის ყველაზე ცუდი, რომ მენეჯმენტი არ არის და ფერმერს არ აქვს ინფორმაცია, საკმარისი ინფორმაცია, თუ რა მოხმარება გვაქვს ქვეყნის შიგნით ამა თუ იმ პროდუქტზე. და დღესდღეობით ფერმერები აწარმოებენ ამ პროდუქციას თავიანთი შეხედულებებით, თავიანთი რისკებით, ანუ ვერანაირად ვერ თვლის რისკებს. იქიდან გამომდინარე, რომ არ იცის ვის რა მოყავს, ყველას ერთი პროდუქცია მოყავს, ანუ და აი ძალიან ბევრ რაღაც პარამეტრებზია დამოკიდებული აი ეს. ქალბატონ, აი დამეთანხმებით, რომ როცა დეფიციტი არის, ფასი უცბად ვარდება. ერთ დღეში შეიძლება ფასი გაიზარდოს და ასევე მეორე დღეს შეიძლება ფასი ძალიან დაეცეს. სამწუხაროდ, აი ეს ხდება ჩვენ, აი როგორც ჩვენს გავანალიზეთ ეს პროცესი და ჩვენ იქამდე მივედით, რომ როცა ჩვენ გვაქვს აი ეგეთი ისე რომ ვთქვათ ერთი კატეგორიის პროდუქცია, რომელიც სამწუხაროდ, აი მაგალითად ახლა ვიღოთ, ნუ რა ვიცი, ნებისმიერ ბოსტნეული ვთქვათ, კიტი, პამიდორი, თუ ჩვენთან შიდა ბაზარში არის დეფიციტი, ფასი იწრზევით, მაგრამ იქამდე მანამდე ვთქვათ მეზობელ ქვეყნიდან არ შემოვა პროდუქცია, მაგრამ როცა არის სეზონი და ჭარბი წარმოება არის, ფასი დავარდება.
და ჩვენ ამას თუ ჩვენ ამ პროდუქტს არ მოამზადებთ ის ხარისხის, ანუ არ იქნება კონკრეტული ლიანი სხვა ბაზრებზე, თუ ჩვენ არ გავიტანთ ექსპორტზე ეს პროდუქტი, სულ ყოველთვის ეგრე იქნება. კი, აუცილებლად ჩვენ მაღაზე ნაფიქრალი გვაქვს ძალიან ბევრი შემოთავაზება გვაქვს ექსპორტზე პროდუქციის გატანის, რაღაცა ნაწილი პატარა პროცენტით ალბათ უკვე გაგვაქვს, სურვილი გვაქვს რომ გავაფართოვოთ ექსპორტზე, მაგრამ მანდ უკვე წავაწყდით ძალიან ბევრ პრობლემას და ყველაზე დიდი პრობლემა იყო ხარისხი. Ну ჩვენ არ ვამბობთ ახლო რუსეთს უკრაინაზე, სადაც ნუ ვთქვათ არ მინდა არაფერი ისეთი ვთქვა, იქ შეიძლება ნაკლებად ხარისხიანი პროდუქციაც გადის, მაგრამ უკვე ორგანიზებულად, ანუ ევროპის ქვეყნებში გვინდოდა, დუბაიში გვინდოდა, აი მანდ უკვე გაგვიჭირდა იმ რაოდენობის ხარისხიანი პროდუქციის მოძიება, რომ გაგვეკეთებინა რეალიზაცია. თორე შეკვეთები არის აქ სტაბილურობაზეც არის რა ლაპარაკი, რომ შენ რო სტაბილურად მიაწოდო და სტაბილურად ხელშეკრულება გააფორმო ამა თუ იმ კომპანიასთან, სტაბილურად გჭირდება გარანტირებულად ხარისხიანი პროდუქცია. რაზეც პასუხისგებლობა ჩემმა კომპანიამ ვერ აიღო იმ ვითარებიდან გამომდინარე, რა ვითარებაც ჩვენ დღეს გვაქვს. Თორე მცირე რაოდენობით რასაკვირველია, ჩვენ ვაწარმოებთ ექსპორტს, ვაგზავნით კიდევაც, მაგრამ ნუ ეს არ არის სტაბილური მიწოდება. Ქალბატონო, ჩვენ საუბრობთ, რომ აუცილებელი არის ბრენდირება. ბრენდირება და ხარისხების მიხედვით დაყოფა პროდუქციის. კი, აუცილებელია. Ანუ ჩემ კომპანია იმის გარდა რომ წონით აწვდის, ასევე ჩვენ შევქმენით ბრენდი ვეჯის სახით, რომელიც შეფუთული სახე, ანუ შეფუთული სახით არის ამა თუ იმ ქსელში წარმოდგენილი. Და აი მანდ უკვე ამ შეფუთული სახით ჩვენ ვეცადეთ, რომ პრემიუმ კლასის პროდუქცია, ესე თუ ისე შედარებით შემოწმებული პროდუქცია, უკეთესი ხარისხის პროდუქცია, არა მარტო ვიზუალურად, არამედ შემოწმებულად და სამომავლოდ იდეებში, ანუ ჩვენ გვაქვს, რომ ჩემ კომპანიას უნდა რომ შექმნას რამოდენიმე ხაზი, რომ მომხმარებელს მიცეს იმისი არჩევანი, რა პროდუქცია შეიძინოს ბაზარზე. Ანუ დღესდღეობით ჩვენ რო შევდივართ, წონი ტყიდულობთ, ვისგან ყიდულობთ რა პროდუქცია, ანუ არანაირი ინფორმაცია არ გაგვაჩნია, ხო, ქსელში, როდესაც მივდივართ და აი ამ შეფუთული პროდუქციის სახით, დაბრენდილი პროდუქციის სახით, ჩვენ უკვე ვნერგავთ QR კოდებსაც, რომელიც მომხმარებელს არა მარტო იმ ინფორმაციას მიცემს, თუ ეს პროდუქცია რო შემოწმებულია და რა პარამეტრებით არის შემოწმებული, რომ ნამდვილად კარგია, უვნებელია და ასევე რომელი ფერმერისგან ნაწარმოებია, ანუ ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ ჩვენი შეფუთული, ჩვენ არ გვაქვს ჩვენი პროდუქცია, ჩვენ არ ვაწარმოებთ სხვადასხვა კომპანიებთან განსხვავებით. ჩვენ მხოლოდ ჩვენი კომპანია ეხმარება სხვა ფერმერებს, რომ მათი პროდუქცია შევთავაზოთ და რაც შეიძლება მეტი გავყიდოთ სხვადასხვა სახეობებით, სხვადასხვა შეფუთულით, წონითაც, რაც შეიძლება მეტი რომ ფერმერებმა მიიღონ რაღაცა შემოსავალი, რომ მათ უფრო მეტი და მეტი და უკეთესი ხარისხის წარმოების სურვილი გაუჩნდეთ და აი ამ შეფუთულ პროდუქციის მეშვეობით ჩვენ გვინდა ალბათ სამ ხაზად დავყოფთ. ეს იქნება ჩვეულებრივი პროდუქცია შეფუთული, ეს იქნება ბიოპროდუქცია შეფუთული, რაც უკვე ჩვენ სერტიფიცირებული გვექნება და გვეცოდინება, რომ ეს ბიოპროდუქციაა და რაზეც მითითებული იქნება, რომ ეს ბიოპროდუქციაა და რომელი ფერმერიდანაც თავისთავად QR კოდებით ამ ინფორმაციით შევლენ ჩვენ პორტალზე და ნებისმიერი ადამიანი მომხმარებელი ნახავს, რომელ რეგიონში, რომელ სოფელში, რომელი ფერმერის მიერ არის ეს მოყვანილი და ასევე გვინდა კიდე გავაკეთოთ ხაზი, რომელშიც იქნება, ანუ აი ბიო და შეუმოწმებელ პროდუქციას შორის ხაზი და ჩვენ მუშაობთ ფერმერებთან და წინასწარ ხელშეკრულებებსაც უფორმებთ უკვე ამ ფერმერებს, თუ როგორი პროდუქცია უნდა მოგვიყვანონ, რომ მათ ეს პროდუქცია მოიყვანონ, ნაკლები ნიტრატები იხმარონ, ნაკლები შხამქიმიკატები იხმარონ, ანუ გაუმჯობესებული ხარისხის და ნუ ეხა სულთან ეკოლოგიურად სუფთა შეიძლება ვერ უტყვით, მაგრამ ფერმერებს გვინდა ვასწავლოთ, რომ პროდუქცია არ გვინდა რომ მოიყვანონ ტონობით, ჩვენ გვირჩევნია რომ მოიყვანონ ცოტა რაოდენობით, მაგრამ ფასსაც შეუნარჩუნებთ, თუ ხარისხი იქნება შენარჩუნებული. რასაკვირველია, ამ პროდუქციას ექსპორტზეც წავიღებთ, იმიტომ რომ ჩვენ გვეცოდინება და ჩვენი და თქვენი აგრონომების მიერ იქნება ეს პროდუქცია მოყვანილი და ყურადღება მიქცეული იქნება მის მოყვანაზეც.
და აქედან გამომდინარე, ჩვენ უკვე შეგვეძლება ყველანაირი პასუხისგებლობა აიღოს ჩემმა კომპანიამ აი ესეთი პროდუქციის რეალიზაციაზე. Რასაც დღესდღეობით ჩვენ ვერ ვიღებთ ყველა პროდუქციის რეალიზაციაზე პასუხისგებლობას, ჩვენ ვერ ავიღებთ ამ ეტაპზე, მაგრამ ამა თუ იმ ფერმერებთან უკვე მუშაობაში ძალიან კარგი ურთიერთობები ჩამოგვიყალიბდა და ძალიან კარგად თანამშრომლობდა ძალიან დიდი რაოდენობების გაყიდვაშიც ვეხმარებით. Ფერმერი არ უნდა ფიქრობდეს პროდუქციის რეალიზაციაზე სად და როგორ. Ფერმერი უნდა აწარმოებდეს. Და ჩემნაირი კომპანიები, მე იმედი მაქვს ძალიან მალე სხვა კომპანიებიც დაინტერესდებიან აი ესეთი ლოჯისტიკური იმითი და დაეხმარებიან ფერმერებს აი ამ პროდუქციის გაყიდვაში. Იმიტომ რომ ფერმერმა თუ იფიქრა მოყვანაზეც, გაყიდვაზეც, აი ძალიან უჭირს. დღესდღეობით სოფლის მეურნეობას ძალიან უჭირს. ძალიან და ფიქრობ, აი ჩვენი ერთობლივი აი ეს თანამშრომლობა არა მარტო ასწავლის ფერმერებს, არამედ იმედს გაუჩენს, რომ ამ ქვეყანაში ჯერ კიდე დაკარგული არაფერი არ არის. Da, ფიქრობ ნელი ნაბიჯებით, მაგრამ წავალთ წინ. Კი, აი ეს აი ეგეთი გამიჯნა, ანუ და რეალიზაცია უკვე ეს ორგანული პროდუქტის, გაუმჯობესებული ხარისხის პროდუქტის, უკვე ჩვენ მოგვცემს საშუალება, რომ გავზარდოთ კრიტიკული მასა, რომელიც უკვე შიდა ბაზარშიც გაიყიდება და მოემზადება საექსპორტო. საექსპორტო და არ ვიქნები დამოკიდებული მხოლოდ შიდა ბაზარზე. Და ვთქვათ, მარტო ერთ ბაზარზე, ვთქვათ ექსპორტზე. Ანუ ეს იქნება დივერსიფიცირებული ბაზარი და ჩვენ პრინციპში სადაც გვინდა, სადაც იქნება მოთხოვნა აი ამ ხარისხის კატეგორიის პროდუქტზე, ჩვენ იქ გავუშვებთ ამ პროდუქტს. კი, კი, რასაკვირველია, მოთხოვნა ყოველთვის არის კარგ პროდუქციაზე, თუნდაც ახლა არ დავასახელებ კომპანიას, სახელს კონკრეტულად არ ვიტყვი, მაგრამ ამ კომპანიის პროდუქცია, იმიტომ რომ ხალხმა იცის, რომ კარგია ეს პროდუქცია, დაფასოებულია ლამაზად, საკმაოდ ძვირად იყიდება ჩვენს ბაზარზე და აქედან გამომდინარე მომხმარებელს უნდა თავისი შვილებისთვის ჩვენ ყველა მზათავართ იმისათვის რომ გადავიხადოთ კარგი საფასური, მაგრამ ვიცოდე რაში ვიხდი. იცით მე რაღაცით უნდა მაჩვენოთ რომ ეს არის იმაზე უკეთესი. და მე თუ ამას დავინახავ, რასაკვირველია, მომხმარებელი არჩევს არჩევანი, როდესაც იქნება, რასაკვირველია, უკვე მომხმარებელზე იქნება. რაც ეხება ფასებს. აი ეს გაუმჯობესებული ხარისხის პროდუქტი. Ჩვენ ვფიქრობთ, რომ უფრო მეტი იღილება. Და აი, ვთქვათ, ავიღოთ მაგალითები ევროპაში, ამერიკაში, ნუ განვითარებულ ქვეყნებში. Იქ რა ფასასხვაობა არის ამ პროდუქტებზე და ჩვეულებრივი პროდუქტების შორის? Ნუ, იცით რა არის, ახლა იქიდან გამომდინარე, რომ აბსოლუტურად ყველა პროდუქცია სავალდებულო შემოწმების ქვეშ გადის და ის ვერ მოხვდება ვერსად. Აქედან გამომდინარე ცოტა რთული იქნება, მაგრამ ნუ დღესდღეობით ჩვენ აი პრაქტიკიდან გამომდინარე, თქვათ აი ევროპაში, თქვათ ორგანული პროდუქტი. Მე გეტყვით, ორგანული პროდუქტი ზოგჯერ ზოგ ქვეყანაში 50%-ით კი უფრო მეტად იყიდება და უფრო მეტი ფასი აქვს, ვიდრე ჩვეულებრივი პროდუქცია. Ანუ იქ მოთხოვნა უკვე კულტურა არის შემუშავებული და ჩვენთან სამწუხაროდ ჯერ სუმთლად არ არის ეგ კულტურა, მაგრამ მოთხოვნა ისდება. მოთხოვნა არის. მოთხოვნა ისდება დღითი დღე უკვე, იმიტომ რომ ანუ მე ვთვლი საკვები არის აბსოლუტურად ყველაფრის საწყისი. Და ხილბოსტანი, მით უმეტეს ეს ვიტამინები, ანუ მხოლოდ ეკოლოგიას რო ვაბრალებთ, რა ემდენი დაავადება, არა, პირველ რიგში დაავადებები აბსოლუტურად იქიდან იწყება, რას ვიკვებებით, რას ჭამთ, აი ეს არის არსი საერთოდ მე შემდგომში ჩვენი ჯანმრთელობის და მე ვთვლი, რომ მომხმარებელმა უნდა იცოდეს და უნდა ქონდეს არჩევანი ჩვეულებრივ და გაუმჯობესებულ პროდუქციას შორის. გამიმო, თქვენ კიდე ემზადებით ახალი ხაზი გქონდეს ეს გადამუშავება. Ეს რა პროდუქტები იქნება და რას არის? Ну, ჩვენ გადამუშავებაზე გადამუშავებ, ანუ პროდუქციის გადამუშავება საერთოდ დავიწყეთ ამ იდეამდე მოვედით იქიდან გამომდინარე, რომ ქსელებთან მუშაობის პერიოდში ძალიან დიდი ნარჩენები გქონდა, ნარჩენები მე არ ვიტყვი, რომ ეს უხარისხო პროდუქცია, მაგრამ დაბალი ხარისხის პროდუქცია, რადგან ქსელს ვიზუალურად უნაკლო პროდუქცია უნდა და აქედან გამომდინარე, როდესაც დახარისხება მისი ხდებოდა, ძალიან ბევრი პროდუქცია გრჩებოდა
Da, am producție izganat gureba, ძალიან nu gulos miclada, am hela, didirau de nubit producție izgada, hra, guicev, da, n-am dulat ganat gureba. Da, e pirueli mizani, isrom, minimum am de dagwehuana producție izgada, hra, sa er tot. Da, ჩვენ სხვადასხვა კომპანიებთან ვთანამშრომლობთ, რომ მათაც დაიყვანონ მინიმუმამდე უკვე ნაკლებად ხარისხიანი დახლიდან მოხსნილი პროდუქციები წამოვა ჩვენთან გადამუშავებაში. Da, მეორე მიზანი ის იყო, რომ ანუ ჩვენ გვინდა ვაწარმოოთ სუფთა პროდუქცია ისევე აი გადამუშავების პროცესში. Ჩვენი პროდუქცია, რასაც ჩვენ ვაწარმოებთ, ეს იქნება ხილფაფები, ეს იქნება მურაბები, ეს იქნება ძალიან ფართო ასორტიმენტი გვექნება გადამუშავების იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ სრულ ასორტიმენტზე ვმუშაობთ ხილის და ბოსტნეულის. Gwinda იყოს ასევე ყველანაირი დანამატების გარეშე. Gwinda რომ სუფთა პროდუქცია ვაწარმოოთ, რომელიც მომხმარებლამდე მივა აი კარგ ხარისხიან პროდუქტად. Ესე აი ჩვენი თანამშრომლობა, ჩვენი მემორანდუმი, რასაც გულისხმობს, რომ ჩვენ ვიმუშავებთ აი პიდაპი ფერმერებთან, ანუ ვიქნებით ტრანსლატორები, რასაც საჭირო არის თქვათ ქსელებს, რასაც არის საჭირო საექსპორტო ბაზებს და რა მოცულობა უნდა მოიყვანოს ფერმერი. Ჩვენ გვექნება საშუალება, რომ გავაერთიანოთ ფერმერები, თქვათ არაფორმალურ გაერთიანებებში. Ეს აუცილებელია. Ანუ აი როდესაც სოფლის მეურნეობის სამინისტრო საუბრობს ამ ხანაგობებზე, ანუ ეს ძალიან კარგი პროექტია. Იმისთვის, რომ სამწუხაროდ დღევანდელ ვითარებაში მე გეტყვით ფასის როდესაც ჭარბ პროდუქტიანობა არის, ნუ ყველაზე მეტად ხეირობენ ქსელები. Ნუ რაღაც მომენტში ახლა ჩვენთვის ჩვენ როგორც შუა მდგომი, ჩვენთვის მთავარია რომ ქსელიც კარგად იყოს, მაგრამ ამავდროულად ფერმერებიც არ უნდა დაზიანდნენ და აქედან გამომდინარე რომ როდესაც არ არის ეს ამხანაგობა და ჭარბ პროდუქტიანობა არის, ერთმანეთს ფასებს იმდენად უგდებენ პროდუქციის, რომ თავიანთ საზიანოდ და საზარალოდ და მათ მოყვანაც კი აღარ უნდათ შემდგომ ამ პროდუქციის და როდესაც შედგება ესეთი ამხანაგობა და გაკეთდება ფასის რაღაც შეთანხმება ყველა შორის, იცით, ქსელი, მე არ მინდა ეს სიტყვა თქვა იძულებული, მაგრამ ქსელი იყიდის, იმიტომ რომ ჩვენ ეს პროდუქცია რასაკვირველად უნდა გავყიდოთ და ანუ არ მინდა რომ დღეს კიტრილ არის როღირს ხვალ იმიტომ რომ ჭარბი არის და ერთმანეთთან ფასზე ვერ შეთანხმდებიან ფერმერები, უკვე 30 თეთრად შეგვეძლოს კიტრის ყიდვა. Რა მინდა რომ აი რაღაცა სტაბილურად იყოს ფასების ვარდნა და მატებაც. Ეს მომგებიანი იქნება ბევრად მეტად მაინც ფერმერებისთვის. Აქედან გამომდინარე ფერმერი აღარ იფიქრებს იმაზე რომ ძალიან ბევრი მოიყვანოს და წონით გაყიდოს, არამედ იფიქრებს რომ კარგი ხარისხის მოიყვანოს და იგივე თანხას აიღებს, ნაკლები შრომა დაეხარჯება, ნაკლები ფური დაეხარჯება, მაგრამ სამაგიეროდ იგივე მოგებას და იგივე შემოსავალი ექნება მათ ოჯახს და აქედან გამომდინარე აი მენეჯმენტი ჭირდება და ეს ამხანაგობები ჩვენ თუ შევძლებთ აი ამ გაერთიანებების შექმნას სხვადასხვა რეგიონებში ძალიან დაგვეხმარება ამ ერთმანეთთან მათი სწორი კომუნიკაციისთვის. Აი ეს აუცილებელია, მე ვფიქრობ, აი ამ სეგმენტში, იმიტომ რომ რაღაც სხვა სეგმენტებში არის, მაგრამ აი ამ სეგმენტში სამწუხაროდ ესე ღიათ არის ჯერჯერობით ექსფერო. Კანონო, თქვენ გჯერათ რომ სუბსიდირება გადაარჩენს საქართველოს? Ეგ აუცილებელია, იმიტომ რომ ეხლა როდესაც ქვეყნის 60% ყავს ფერმერი და სოფლის მეურნეობის საქმიანობა არის, ანუ შენი ეკონომიკისთვის ეს იმხელა პროცენტია, რომ მე ვთვლი, რომ სოფლის მეურნეობა აუცილებელია ჩვენი ქვეყნისთვის. Ძალიან დიდი პოტენციალი გვაქვს საქართველოში, უბრალოდ ჭირდება სწორი მენეჯმენტი, სწორად დაგეგმარება და მინიმუმამდე შეგვიძლია დავიყვანოთ იმპორტირებული პროდუქციის შემოტანა, სწორად მოყვანის და სწორად დაგეგმარების შემთხვევაში. მაგრამ ნუ აქ ძალიან ბევრი სამუშაოა გასაკეთებელი, ძალიან ბევრია სამუშაო ფერმერებთან, თორე ნუ ღმერთით დალოცვილი მიწა გვაქვს, დალოცვილი და მე ვთვლი, რომ საქართველოში შეიძლება იმდენი ხილბოსტანი იწარმოოს, რომ ჩვენს ირგვლივ ყველა ქვეყანა იქით ჩვენგან ძალიან ბევრ პროდუქციას გაიტანს, თუ ეს იქნება ხარისხიანი. დიდი მადლობა, ქავთონინო. ჩვენ
Ai David Cet, ucă este procesul ce am ușurat, ucă atu bosarion și guria și cart și cahet și anu stilul, pentru că eha David Cet este procesul, anu stilul, nu găvertii anu ce ni permedebi. Ac compania Fruit Logistica s-a acus, pidapiri, șesului se s-a dăblobă, xelepși, picrops, da, atarmoips, exports, amitom compania stildeva, harishani producte, da, tavariari, rom, ciungvac, est hidi, mețarmes, armoibels, da, sabo, mohmarebels. Ano, Roza, da, lag de băieți, surtier tot. Judge, vei rode, să-ți miți o de bis, da, lag de bame, picrop, coela, stuis, i kneba, zalian, mongebiani. Da, ideu da, vama, te pimas rom, zalian, miharia, rot, coen, nairi, companie, am avut geba, coen, harșe, mi dorum, zalian, bevri, adamia, inda, permeri, mogmar, tavs, da, guire, castro, airo, ician, coen, șe, sahe, bige, pentru, ai, mi maxi, kati, hectari, mița, ramo, vihuano. Dreptreobită, că cei companii as are acum își sășoale ba imdenat dat virtuali grafici tward magram samomavlot, că în picrob de tro experte bicișcu pisea guacna magram amet abzame zalian mihari arome gole ba guerchit cu naieri companii arome să cedzle ba esteli expertuli cu un caltu cu un gamut stile bagat da rogot expert ai biciar tu ai bide da echmare bide er tobliva da echmare bitam permerebs producții sma cu anasi rounda moi cu anon rogorunda moi cu anon ramdeni unda moi cu anon da cu un zate avar troga u permut cine stare helșe grule bebi tu moi cu anen iset producțias rogorsat haris chiam producțias cu un guindaro cu un garantire bulat madgan șevizent producțias ai amis garantie bis mitema u cu un nam duela ce guizliam Călduinilor, Didi Marlova, mă gândesc că pirul n-a bijit, este idealul lui Dasatrisi. Tu ai David Scott. David Scott, auzile, bă, nu ce în pilia lepsat susnit, nu ai ehla, ahlom, mama, și ahlom, gwekneba, erterti pilia li, albat sezonis bolos, mai ins, el scola perivermova, zarit magram, albat augusto și ukwe, cartușit gwekneba, ce în pilia li, romu pro ahlos, vi od permereptan, mati probleme bicu promovis minot, racir de batrogori, dahmare bada, samo malot me picro per toblivat, zalian ragaca, er toblivic, argi proiectis, șeknadak, idev damat, ebit ragaca, proiectis gaketeba, șeile, Baromelic, ca un job să spermere biscopas, matgair, tianepsta, ai, ragața, imedi matați mie ce mat, romar are scolo periger dacă ar guli ce încă la nașin. Tidi Madluba. Tidi Madluba, da? Tidi Madluba, Gwen. Mă vă